მთავარი არხის ოპერატორმა ლევან აბლოთიამ სამედიცინო დაწესებულება დატოვა. კლინიკიდან გამოსული ოპერატორი ამბობს, რომ მსგავსი აგრესია არსა და არავისგან არცერთ გადაღებაზე უნახავს. იხსენებს, რომ სიტუაცია მაშინ დაიძაბა, როცა აივანზე ჟურნალისტთან ერთად ეგრეთ წოდებულ სტენდაპს წერდა. მონაყოლის მიხედვით, თავს მოულოდნელად ხუთი ადამიანი დაესხა. თავდაცვისას წონასწორობა დაკარგა და გადავარდა. მთავარი არხის ოპერატორი ლევან აბლოთია ქართული ოცნების ოფისის მეორე სართულის აივნიდან გუშინ თავდასხმისას გადავარდა. მასთან ერთად ჟურნალისტი ბექა ყორშია მუშაობდა და მათ ქარელის მერის ჩაწერა სურდათ, რის საშუალებაც არ მისცეს. ქართულ ოცნებაში ოპერატორზე ძალადობის ფაქტს უარყოფენ. მამუკა მდინარაძე ამტკიცებს, რომ იგი უკუსვლისას გადავარდა. აივანზე ვიყავით, ესენი შიგნით იყვნენ, შუქების ჩააქრეს და შემდგომ უკვე, როდესაც ჩვენ მე და ბექა სტენდაპს წერდით, ისევ გამოვარდა დაახლოებით არ მახსოვს 4 თუ 5 ადამიანი და ზოგი უკვიდან კამერის წარმოვას სიულობდა, ზოგი წინიდან და ვარიდებდი თავს, როგორც ხდება ხოლმე წესით და ეს უკან მივდიოდი, იმიტომ რომ მინდოდა რომ დისტანცია მქონოდა იმ აგრესორი ადამიანის და ჩემს შორის დისტანცია მინდოდა ყოფილიყო. რა დროსაც მოაჯირი ყოფილვარ უკან და აი ამ ჭიდაობაში და ხელის კრაში მე უწანასწორობა დავკარგე და გადავა.